ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას სრულ მხარდაჭერას უცხადებს, რუსეთს კი საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდებს. ამის შესახებ ქვეყნის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა, რომელიც კიევში ორდღიანი ვიზიტით იმყოფება. პარალელურად უკრაინაში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით უსაფრთხოების ზომებს ამკაცრებს ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი, რომელმაც ბალტიის ზღვაში 5 ხომალდი გაგზავნა. კიევში მყოფი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი უკრაინის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს ალექსანდრე ტურჩინოვს პრემიერ-მინისტრ არსენ იაცენუკსა და სხვა მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. როგორც ჯოზეფ ბაიდენმა განაცხადა, ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს უკრაინას დამამცირებელი მუქარების წინააღმდეგ ბრძოლაში. ამასთანავე კიევს მოუწოდა, რომ ერთიანი ხელისუფლების ჩამოყალიბების მიზნით კორუფცია აღმოფხვრას. როგორც ცნობილია, ბაიდენის ორდღიანი ვიზიტის მთავარი თემა საპრეზიდენტო არჩევნებია, რომელიც უკრაინაში 25 მაისს გაიმართება. ამასთან ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას დახმარებას დაჰპირდა. შეხვედრის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა და უკრაინის პრემიერ-მინისტრმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. ბაიდენმა და იაცენუკმა რუსეთს კიდევ ერთხელ მოუწოდეს, რომ საერთაშორისო ვალდებულებები შეასრულოს. უკრაინა უნდა დარჩეს დამოუკიდებელ ქვეყნად, ხარკოვიდან ლვოვამდე და შავ ზღვამდე. ჩვენ არ ვაპირებთ რუსეთის მიერ ყირიმის უკანონო ოკუპაცია ვაღიაროთ და ამ ფაქტს არავინ აღიარებს მსოფლიოში. რუსეთმა საერთაშორისო ვალდებულებები უნდა შეასრულოს. ჩვენ არაფერს ვითხოვთ რუსეთისგან გარდა ერთისა. 21 საუკუნეში ისინი განგსტერებივით არ უნდა მოიქცნენ. პარალელურად განცხადება გააკეთა თეთრმა სახლმაც. ბარაკ ობამას ადმინისტრაციის პრესმდივნის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები ჯერ კიდევ ცდილობს გაარკვიოს მდინარის პასუხისმგებელი აღმოსავლეთ უკრაინაში მომხდარ დაპირისპირებაზე. როგორც ცნობილია, შეიარაღებული თავდასხმა სლავიანსკში ერთ-ერთ საგუშაგოზე მოხდა, რის შედეგადაც 3 ადამიანი დაიღუპა. ინციდენტში რუსული და უკრაინული მხარე ერთმანეთს ადანაშაულებს. ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ვაზუსტებთ, ვინ არის მომხდარზე პასუხისმგებელი, მაგრამ არავის ეპარება ეჭვი, რომ რუსეთი გავლენას ახდენს იმ ჯგუფებზე, რომლებიც ადმინისტრაციული შენობების დაკავებაში მონაწილეობენ. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთს, რომ უბრძანონ ამ ჯგუფებს, იარაღი დაყარონ და დაკავებული შენობები გაათავისუფლონ. საგუშაგოზე მომხდარი თავდასხმის შედეგად დაღუპული 3 პრორუსი აქტივისტი უკვე დაკრძალეს. სლავიანსკში მათთვის უკანასკნელი პატივის მისაგებად ასობით ადამიანი შეიკრიბა, რომლებიც ლოზუნგით დიდება სლავიანსკის გმირებს კანდიდებდნენ. პარალელურად უკრაინაში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით ნატომ ბალტიის ზღვაში 5 ხომალდი გააგზავნა. როგორც ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის განცხადებაშია ნათქვამი, ხომალდების გაგზავნა აღმოსავლეთ ევროპელ პარტნიორებთან თავდაცვის გაძლიერებას ემსახურება.